თბილისსა და ბათუმში ნაციონალური მოძრაობის ორგანიზებით მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერი აქციები გაიმართა. აქციების მონაწილეების მოთხოვნა მიხეილ სააკაშვილის სამკურნალოდ გადაყვანა. აქციაზე სიტყვით გამომცვლელებმა თქვეს, რომ ქვეყანას, სადაც პრეზიდენტს კლავენ, ევროპული პერსპექტივა ვერ ექნება. თბილისში მთავრობის ადმინისტრაციის შენობასთან შეკრებილ მოქალაქეებს შეუერთდა ექს-პრეზიდენტის დედა გიული ალასანიაც, რომელმაც თქვა, რომ ის სასიამოვნოდ გააკვირვა აქციაზე მოსული ადამიანების რაოდენობამ. ძალიან ბევრი შეცდომა დაშვებული უკანასკნელი თვეების განმავლობაში და ახლა მნიშვნელოვანია, რომ ერთიანად, ერთულოვნებით ბეწვისხიძე გადავიაროთ ყველამ ერთად და არ დაუშვათ ის შეცდომები, რომელიც უხვად იქნა დაშვებული. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ახლა ჩატეხილი ხიდების მაქსიმალურად სწრაფად აღდგენა მოხდეს, რაც არ არის მარტივი პროცესი. აქეთ მათ შორის თქვენსა და ხაბეიშვილს შორის აქ პერსონებზე არ არის საუბარი. საზოგადოებაში მე ვფიქრობ, ახლა არის დაქსაქსულობა მაღალი ხარისხის. პარლამენტში თუ ხარ უნდა იყო აქტიური, ბოიკოტის რეჟიმში ყოფნა ჩემი პირადი სუბიექტური მოსაზრებაა. თუ კი ვინმეს ხელს უწყობს და უქმნის კომფორტს, ეს არის ხელისუფლება. პროტესტი საზოგადოებაში, ხალხში არსებობს. უბრალოდ წმენა უნდა კონდეს ქართულ ხალხს, რომ ჩვენ ვიბრძოლებთ გამარჯვებამდე. ამიტომ მოახლოეს პერიოდში ცხადია გაგრძელდება ყველა ქალაქში, ყველა რაიონში შეხვედრების და პროტესტის. ნაციონალურ მოძრაობას აქვს საპარლამენტო საქმიანობა შეწყვეტილი და ეს არ გადაიხედება მანამ, სანამ პრეზიდენტ სააკაშვილი არის ამ მდგომარეობაში წერტილი. მშვიდობიანი საპროტესტო აქციები არის ის ან კონსტიტუციური ფორმა, რომელმაც უნდა უზრუნველყოს საბოლოო შედეგის მიღება. როდესაც მშვიდობიანი აქციებით ხელისუფლება გამოიჩენს სიყრუეს, მაშინ ბუნებრივია საზოგადოებას რჩება სხვა უფრო კვეთრი ნაბიჯების გადადგმის შესაძლებლობა. ჩასაფრებულ ქილიქს და ლაპარაკს და მოწოდებებს ამ შემთხვევაში მნიშვნელობა აღარ აქვს, იმიტომ რომ პარტია არის ერთიანი და მიიღებს ერთიან გადაწყვეტილებას ბოიკოტთან დაკავშირებით, შეწყვეტასთან დაკავშირებით, მანდატების დატოვებასთან დაკავშირებით, ოღონდ ყველაფერი ეს უნდა იყოს შედეგზე ორიენტირებული.